პულმან თბილისი აქსის თაუერსი არის უმსხვილესი ფრანგული ჯგუფი აკორის პრემიუმ სასტუმრო, რომელიც გაიხსნა 2022 წლის ივნისში. ამჟამად დასაქმებული ყავს დაახლოებით 200-მდე თანამშრომელი. გახსნის დღიდანვე ვცდილობთ დავნერგოთ ისეთი პრაქტიკები და პროცესები, რომელიც შეძლების დაკვარად ნაკლებ ზიანს მოუტანს გარემოს და ხელს შეუწყობს მის მდგრად განვითარებას. 2023 წლის ბოლოსთვის შევამცირეთ ერთჯერადი მოხმარების პლასმასის გამოყენება თითქმის 99%-ით. თაღში ჩვენ სტუმრებს ვხდებათ წყალი მინის ბოთლებში. ასევე ყოველდღიური გამოყენების საგნები, როგორიც არის კბილის შაგრისები, ყურის ჩხირები და ასე შემდეგ, არის სრულიად ეკომეკომრული, როგორც თვითონ ნივთი, ასევე მისი შეფუთვაც. რაც შეეხება კრების განყოფილებას, იქაც ყველაფერი იქნება ეს საწრუპები, მოსარევი ჩხირები, ჭიქები თავისი თავსახურით, ასევე არის სრულიად ეკომეგობრული. მთლიანად სასტუმროში უმეტესად დამონტაჟებულია LED სანათები, რომელიც გვეხმარება ელექტროენერგიის დაზოგვაში. ასევე დამონტაჟებული გვაქვს წყლის ნაკადის მარეგულირებელი სისტემები, რომელიც გვეხმარება წყლის დაზოგვაში. გასულ წელს დავამონტაჟეთ ელექტრომანქანების სატენი, რომლითაც ჩვენი სტუმრები უფასოდ სარგებლობენ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ წინა კვირას პულმან თბილისი აქსის თაუერსმა მიიღო საერთაშორისო კომპანია Greenkey-ის სერტიფიკატი, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ჩვენი სასტუმროსთვის, ისევე როგორც ჩვენი სტუმრების კმაყოფილება და მათზე ზრუნვა, ასევე გარემოზე ზრუნვა და მის მდგრად განვითარებაში მონაწილეობის მიღება არის ნომერ 1 პრიორიტეტი. 2025 წელს ვაპირებთ დავნერგოთ ისეთი პროცესები, რომელიც დაგვეხმარება საკვები ნარჩენების უკეთ მართვაში და მის დაზოგვაში.